და კვლავ საქართველოში ნანა საქმეთა სამინისტროს აკადემიაში საფეხბურთო ტურნირი მომავლის თასი მიმდინარეობს. ასპარეზობაში 204 საჯარო სკოლის მეცხრე კლასელები მონაწილეობენ. დღეს ტურნირზე მეორედფინალური მატჩები გაიმართა 38 სკოლის გუნდმა, 159 სკოლა დაამარცხა ანგარიში 3-1. აკადემიის დარბაზში სამინისტროს შიდა ტურნირიც იმართება, რომელშიც დეპარტამენტების და რეგიონალური პოლიციის თანამშრომლები მონაწილეობენ. შეჯიბრებების დასკვნითი მატჩები 28 ნოემბერს ჩატარდება. გამარჯვებულებს თასები და სხვა საჩუქრები გადაეცემათ. მინე შეჯიბრების არის ახალგაზრდობის ასე თქვა ჯანსაღი დაყენება. ხედავთ ალბათ მათ მაისურები აცვიათ, რომელზეც აწერი არ გაიფობ, ეს არის ჩვენთვის ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი და რა ვიცი, უსურვოდ წარმატება ჩვენს ახალგაზრდებს. ძალიან კარგი ტურნირია, რომ ბავშვებში ტანდება და უფრო გამოჩნდებიან ბავშვები და არ გაიგნებიან. ჩვენ გვინდა რომ სკოლა ვახსახებოდეთ და გაიაზრა რა ეს ტურნირი.